მოგესალმებით ყველას, მე ვარ ნიკა და დღეს ჩვენ ვართ აუზზე. ახლა გამოსული ვარ ცოტა მოშორებულ ადგილას, იმიტომ რომ იქი ძალიან ხმაურია. მოკლედ არაფერი არის მის, ამიტომაც ნენელა იქით გადავალ და გაჩვენებთ ყველაფერს. ეს საერთოდ არ გვაძია თავზე რა ყოფილა. ამიტომაც სეზონის გახსნა იქნება ერთხელ და მე სულ მოგაბეზდებ თავს აი ესეთი ვიდეო. მოკლედ წავედი, ხალხო. მე დიახ თავს. მაიტანი, ეს კოქტეილი შეუკეთე და ახოთ 25 წუთი. ამონახოთ როგორი იქნება. ძალიან მაგრა დავიღალ და ძალიან დავიწვე. ეს ნორმალური იყო, მაგრამ ცოტა ფორთოხლის წვენის გემო ქონდა. და გინდა? წყალი? წყლის მეტი რა არის გოგო? საჭაურღა. ნოდოს აქი ხა სამუშაო და ლეპტოპისთვის წავიდა რომ მოიტანოს და დაждდეს აქ და იმუშაოს. სანამ მუშაობას დაიწყებს, მე უნდა დავდგე და წყალში ვიჭუპალავ. აი, გამოვიდა. კიდევ რა მოგერთოთ? ჰა? კიდევ რა მოგერთოთ? ცეზა. სუბუქა დაიწყებთ ხო, როგორც მიხდი? ეხა ნახავთ, უკანა სატოს უაკეთებ ამ დროს შემგა რა ჩანს. და მოკლედ ვიძებები წინა ვარიანტია. აი, დასალ. აი, ერთი, ორი, სამი, ხალხი. კაი, ვიცოდი რომ გავასწრებდი უბრალოდ ფორა მივეცი. და ამეც წავედი. მე ხა ჩემ ყოველ სამ ვიბლატავები. მარიამა დაინახა ცხენები და იქნები ვართ ახლა. ნახე შვილი ყავს. ეს დიდი ალბათობით მოგვაჭამს და ახლა როგორ ეჭამს? ჯუჯუ. ნენელი. რა დაუძახე? ჯუჯუ. ჯუჯუ? მოიცა ერთი წამი. აგრესიული. ისინი არ არის, მოდი აბა. აბა მოდი, მინდა რომ მოგეფერო, ოღონდ არ მიკმინო. რაღაცა ვაი, რაღაცა მომიტრიალდა. მე მგონი არ არის კეთილად განწყობილი მსლად. ადგინდა გოგო ცხენი, ახლა გოგო. ცხენი ვიდ ბიჭო რა გეკი. YouTube-ზე ხარ ძმა, YouTube-ზე. აპატიეთ არის ის რა. ამასობაში მოსაღამოვ და ჩვენ კი აუზზე გავიცანით რამდენიმე ბიჭი, ვისთან ერთადაც თითქმის მთელი საღამო აუზზე ბურთი თვითამაშეთ. მე ზოგადად ბავშვობიდან წყლაოსნობას დავდიოდი რა. ძალიან მეგრელი ვარ წყლაოსნობაში. და ნიჭი დამდევს ამის. წამოსვლისას ცოტა ხანი ვისეინერ და შემდეგ აი ამ საქანელამ შეგვიტყვა, რომელიც ძალიან ლამაზი იყო, იმიტომ რომ თუკი გაქანელდებოდი, პირდაპირ წყლის თავზე ამოშდებოდი და ძალიან კაი გზნობა იყო. შემდეგ კი წავედით მანქანისკენ და ხო, ეს დღე ესე დასრულდა. 1 week later. 4 დღე გავიდა აუზის მერე, რაც იქ ვიყავი და იმის მერე ვეღარ შევძელი ვიდეოს გადაღება. პირველ საათზე შევედით მაშინ აუზი და საღამოს 8 საათამდე ვიყავით აუზზე. ამის გამო დავისწრეთ გულის შევები მქონდა, თავი მდგიოდა, მარიამი ჩემზე ცუდად იყო, ამიტომაც ვეღარ შევძელი ვიდეოს გაგრძელება. ეხლა კიდე კარგად ვარ თქვენთან ვარ და всё. ამიერიდან ვიდეოებისთვისაც ბოდიშს მოგიხდით ასევე. სადღაც ერთვი არ გადამიღია ვიდეოები, იმიტომ რომ სამსახურის ამბებში ვიყავი გადართული ხოლმე და თითქმის ვეღარ ვიცლიდი YouTube-ისთვის. ამიტომ ამიერიდან შემოგე ერთებით ხოლმე უფრო მეტი ვლოგი ცოტა შორის ძირითადად შეიძლება ვლოგები იყოს ხოლმე ჩემარხზე. ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩემი პრიუსი რა მდგომარეობაშია, ხო გასულ ბაკურიანის ვლოგი იქ რომ ვერცხლისფერი პრიუსით რაღაცებს შევაკეთებდი რა. ხო, ეგ პრიუსი მომიკვდა მე, ეხლა ცოტა გავაცოცხლე და ეხლა მინდა გაჩვენოთ ეგ მანქანა რა მდგომარეობაშია და რას ვაპირებ. წავედით. აი, ესე გამოიყურება ეხლა ჩემი მანქანა, ესე იგი აქ ლოგო დაიკარგა და ეს უკიდე უკვე და ეს უნდა დავაყენოთ. პირველში ძალიან კარგად უნდა გაირეცხოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ეყენა და ვიღაცის ბლები ყრია ეხლაც აქ და მეც დავიწყე მანქანის რეცხვა. ცხოვრებაში არ მიხეხი არაფერი, რაც ეს მანქანა ვხეხე ეხლა. მაგრამ საბოლოოდ წვალება ამად ღირდა. გაბაბრდღვიალე მანქანა. სხვადასხვა მკვდარიობობაც კი ვიპოვე, საწყალი. რეზინებს რა ჩავალაგებ და წავედით უკვე აქედან, თორე ძალიან დავცხრე და დავიღალე. ერთადერთი ეხლა დამჩა რომ დაუყენო მანქანას ლოგო. ერთადერთი დღეისთვის ერთადერთი, ანუ ამ დღეს რაც უნდა მექნა. წინა მხარეს ლოგო დავკარგე აქ, კარგა ხნის წინ. გზაში მომიძრა, ანუ ორმაგის კოჩი წებოდება და დაზიანებული იყო როგორც ჩანს და ვერ შევატყე და მოკლედ დავკარგე ეს. ეხლა ვიყიდე ახალი, ოღონდ არასოდეს დამიყენებია, ორმაგის კოჩი მაქვს და იმედია გავომივალ სადოთავა. პირველ რიგში ესე იგი აი ამ შიგნით ამხარის კანტები რაც აქ ზოლები, აი ამის ფორმაზე უნდა გამოუჭრა ეს ორმაგის კოჩი. ეს ნახე ინტერნეტში და რაღაცა 25 ლარი ღირდა და სულ მინდოდა გამოყენება. რაღაც უაზრობებში ვიყენებდი, მაგრამ კონკრეტულად ამისთვის ვიყიდე, როცა დავაყენებ და ძალიან მაინტერესებს ახლა როგორ დაიჭერს. კაი, ჯერ მოდი დავიწყოთ გამოჭრა. მეორე მხარეს ჯერ არა ვაცლი, მაგრამ პირველი რომ მერჭობა ძალიან ტვინის ბულყვა და წნელია. ესე იგი დავასრულე შიდა მხარეს დაკვრა. ეხლა უნდა ავაძრო ესენი, ანუ გარეთა მხარეს რეებიც აქვს.
აი ესენი და დავადებ და იმედია კარგად დაიჭერს. ისე ეს ძალიან кай ორ მაგის კოჩია, იმიტომ რომ ჯერ ხო ძალიან ადვილად ძრება ესე ვითამხარეები. მეორე მხარეს რო აკვრია რა ესეთ ხელი პარკები. კარგი კიდე იმიტომ რომ გამჭირვალია და სხვაფერი არ დაეთყობა რა. გამჭირვალე იქნება და თითქმის შეუძლებელი იქნება იმის დანახვა რომ რა იმით არის დააწებებული. კაი აბა, ყველა მხარე აღძერი თუ არ ესე შემოწოთითით, თორე ვერ ხედავ. აი, ერთ მხარე დამჭა. კაი, მზად არის აბა. ნახოთ რა გამოგვივიდა. აუ იმედია სწორად ვარ და ვარვიც მე ელა მივარ. და კიდე კარგა. აჰა, ესეს. კაი, ეხა უნდა მივაწო ძალიან მაგრად და ყველა მხარე მიეკლოს. კაი, მე მგონი დააწებოა. ვაუ, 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 ხო ხადაო. სადაც ვიყიდი ამის სახელი რომ ვიცოდე, რეკლამას გავუკეთებდი. ძალიან მაგრად დააწებოა. დაჩკა. მოკლედ თავი რომ აღარ მოგაბეზრო, დღეისათვის უსულესი ყوار და გავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ასევე არხის გამოწერა, მე კი შეხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით. ამ სტილის ვიდეო მე მგონი არასდროს არ ჩამიწერია, ამიტომაც თუ რაიმე შეცდომა დაუშვი, დამიწერე კომენტარებში და აუცილებლად გადავხედავ. შენ კი სანამ წახვალ არ დაგავიწყდეს ვიდეოს, დალაიქება და ასევე არხის გამოწერა. დროებით.